ვეტო. დიახ. მე ძალიან წუხარ, რომ საქართველოს პრეზიდენტმა ყველასგან განსხვავებით, მოსამართლებისგან განსხვავებით, თავრობისგან განსხვავებით, ევროპისგან განსხვავებით, ამერიკისგან განსხვავებით ვერ გაიაზრა თუ რამ ხელა მნიშვნელობა აქვს იმ სასამართლო რეფორმას, რომლის პირველი ნაბიჯიც არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს რეფორმა. ეს ვეტო, რა თქმა უნდა, სამწუხაროა, მაგრამ პარლამენტი მას აუცილებლად დასძლევს და იმის მაგივრად, რომ საქართველოს ყავდეს ახალი დამოუკიდებელი იუსტიციის უმაღლესი საბჭო, ახლავე ეს საბჭო მას ეყოლება რამდენიმე კვირაში. ეს კიდევ ერთხელ მოწმობს იმას, რომ საქართველოს პრეზიდენტმა არ იცვა, როდესაც გასული წლის ოქტომბერში თქვა, რომ ის საკუთარ ხალხს ჩაუდგა ოპოზიციაში.